გარკვეული პრიშლო. როცა რუსი სამხედროები მოვიდნენ და ჩვენ სოფელში დასახლდნენ, მე და ჩემი შვილები ფრონტის ხაზზე ვიყავით. 15 ივლისი. Რუსი ჯარისკაცები ნოვოპეტრივკას ბავშთა თავშესაფარში შეიჭრნენ. Ტერიტორია ყველას დაუყოვნებლივ დაატოვებინეს და უკრაინის სხვა სოფელში იძულებით გადაიყვანეს. Ძიმე სამხედრო დანაშაული ამით არ დასრულებულა. Სამი თვის შემდეგ ოკუპანტებმა მთელი ჯგუფი მოტყუებით კრასნოდარის მხარეში გადაასახლეს. Მას შემდეგ 16 ბავშვი უგზო-უკლოდ დაკარგულად გამოცხადდა. После первой разговоры მათთან პირველი შეხვედრა საშინელება იყო. არაპროგნოზირებადები იყვნენ, მაგრამ პირველივე საუბრის შემდეგ დაგვირდნენ, რომ მხოლოდ გაგვაკონტროლებდნენ და რომ მათი მხრიდან საფრთხე არ გვემუქრებოდა. Სოფლის მცხოვრებლებმა რუს სამხედროებს სთხოვეს ბავშვების უკრაინელების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადაყვანა. ამის შემდეგ მოვიდნენ, დამემუქრნენ და მითხრეს, რომ ბავშვებს წაიყვანენ იმ ტერიტორიაზე, სადაც თავად გადაწყვეტდნენ. ერთი წლის წინ რუსული ჭურვების წვიმამ საავადმყოფოების, სკოლების, ცენტრალური ქუჩების თავზე უკონტროლოდ გადაიარა. ბოროტების იმპერიამ არც მცირე წვლები დაინდო. იძულებით წაიყვანეს არამხოლოდ ობოლი, არამედ ისეთი ბავშვებიც, რომლებსაც მშობლებიდან ათესავები ჰყავდათ. ბავშვებს ავუხსენი, რაც არ უნდა მოხდეს, არ დაგტოვებთ, თუ ძალით არ დაგვაშორებენ. ვუთხარი მათ, რომ აგრესორის ქვეყანაშიც რომ დარჩენილიყავით, 18 წლის ასაკის მიღწევისთანავე შეეძლოთ ქვეყნიდან წასვლა. 21 დღის განმავლობაში გეგმავდით უკრაინაში დაბრუნებას, რადგან იქ ყოფნა იმ ადამიანებთან ახლოს ყოფნა, ვისაც ჩვენი არ ესმოდა, რატომ არ ვიყავით ბედნიერი, რატომ არ ვიღიმოდით, არ გვინდოდა ეს ყველაფერი. მთელი ეს პერიოდი მუდმივად ბავშვებთან რჩებოდით. ერთი წუთითაც არ დავტოვებდი მათ. როცა ბავშვების დატოვების შეთავაზებაც კი იყო, მე ვთქვი, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდებოდა. მე მათი დედა ვარ და რომ ბავშვებთან დავრჩებოდი. მათ მითხრეს, რომ მე დარჩენა შემეძლო, მაგრამ ბავშვებს აუცილებლად გადაიყვანდნენ. თქვენ გესმით, რომ აგრესორის ქვეყნის ტერიტორიაზე მოხვედრისას რისიც გვეშინო და სამწუხაროდ მოხდა. იყო შიში, მოთმინი ბა, საკუთარი სიცოცხლის ფასად, სხვისი გადარჩენა. პირველივე დღიდან, მთავარ მიზნად, ტყვეობიდან გათავისუფლება და უსაფრთხო თავშესაფრის ძებნა დაისახა. ასეთი ადგილი კი მისთვის საქართველო აღმოჩნდა. აქ კარგად ვარ. საქართველოში სიწყნარია და რუსები არისვრიან. ხშირად დავდივართ ექსკურსიებზე მუზეუმებში, ხატვაზეც. საქართველო ლამაზია. მთელი დღის განმავლობაში ვსწავლობთ ინგლისურს, თამაშობთ ფეხბურთს. ჩვენ ქართული არ გვესმის, ამიტომ ქართველ ბავშვებთან კომუნიკაცია გვიჭირს. ძალიან გვინდა უკრაინაში დაბრუნება. ყველაზე მეტად ოჯახში და მეგობრებთან ერთად ყოფნა მენატრება. მეც ოჯახი და მეგობრები მენატრება. მე უკრაინა ძალიან მენატრება. ყველაზე მეტად მეგობრები. პირველივე დღეებიდან გეგმავდით სამშობლოში დაბრუნებას. ჩემი რუსეთში გადაყვანა იყო ყველაზე საშინელი დღე ჩემს ცხოვრებაში. ეს ის გრძნობა, როცა საუბრობ, რომ თითქოს სული ამოგგლიჯეს და ცრემლები გახრჩობს, მაგრამ საჭირო იყო თავის ხელში აყვანა, რადგან იქ ბავშვები იყვნენ. მე მივიღე მოწვევა ორგანიზაციისგან, რომელიც მზად იყო აქ მივეღეთ. ამაში სამი ძალიან მამაცი ქალი დაგვეხმარა. მათ თავიდანვე შეეროდათ, რომ წარმატებას მივახწევდით. მე რუს სამხედროებს დაველაპარაკე და ვუთხარი, რომ ბავშვების წაყვანის უფლება მქონდა, რადგან მეურვე ვიყავი. ვთხოვე, რომ რუსეთში არ დავეტოვებინეთ. მათ მითხრეს, რომ უკრაინაში წასვლის შემთხვევაში ზურგში გვესროდნენ. შევთავაზე, რომ ჩვენთვის საქართველოში გაშვების უფლება მოეცათ. აქ მოგვეცა საშუალება, ვიყოთ უსაფრთხოდ და ბავშვები იყვნენ მზრუნველობის ქვეშ. ამ ბავშვებისთვის და პირადად ჩემთვის ამ მხარდაჭერას და გაგებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რის გარეშეც ამ ბავშვების შენარჩუნება შეუძლებელია. დღეს უკვე 14 ბავშვი ყავს. ერთი გოგონა მშობლებთან დაბრუნდა და ძალიან გვიხარია, რომ ის უკვე ოჯახშია. ეს ჩვენი პატარა გამარჯვებაა. როცა ამ ფაქტის შესახებ გავიგე, გადავწყვიტე, რომ რადაც არ უნდა დამჯდომოდა, ბავშვები დამეხსნა. ჩვენ მოვიმარაგეთ საკვები, ტანსაცმელი და ჩავედით კრასნოდარის მხარეში.
ყველანაირად ვცდილობდით მათ გამოყვანას. ძალიან სახიფათო გზა გავიარეთ. მიჭირს ამის გახსენება. Հայրշի աճրիլի, ուծգոյտի դաբովույս խմա։ Բավշոյպիս ծխեդրեբի Մարիուպոլիս վիծրով, նաչկարևատ գատխրիլ, կաղ ենով միզաշի, մացմոգոնեպեպշիմ ծապրա չեմորչա։ Մձիմ է պսիկոլոգի ուրի տրանվեպի, ովոտղի Մողթմելատ վելիտ ուկրայինիս կամարջոված, վելոդեպիտ չմենց շոբլիուր մխարեշի դաբրունեված, ջերարով սախմցի պոյապիս մխարդաջերիս, մեկոբարի սակարտոլոս գվերջի դգոմիտ, չմեն այլ այրտատ գավի մարջովտ, ծլի էրեբի վարդ, ամիս Վերաստրոս իպիքրեպ դարոմ, որմոցտա մեծամետ է, դաբադեպիս դղե, խվելազ է ուպերուլի իկնեբոդա, ռոմ իկնեբոդա ոմշի չապմուլի, Սամշոբլոս գան շորս, դա ամդղիս, մթավար սուրվիլատ, սխվեբիս սիցոցխլիս գադարչենաս չայի պիքրեպ �